საბრძოლო მასალებით უკანონო ვაჭრობა თავდაცვის სამინისტროდან საქართველოს შეერაღებული ძალებიდან ტყვია წამალის შავ ბაზარზე გადიოდა და იყიდებოდა. შეეწირება თუ არა ლევან იზორია უპრეცედენტო სკანდალს. თავდაცვის ყოფილი მინისტრი თინა ხიდაშელი ამბობს, რომ სისტემა მოშლილია, სამინისტრო სკანდალიდან სკანდალამდე ცხოვრობს და ეს ყველაფერი უკვე ტელესერიალს დაემსგავს. ამიტომ ლევან იზორიას პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დადგეს. ქვეყნის მთავარ ძალოვან სამინისტროში კონტროლის არარსებობის შესახებ საუბრობენ სამინისტროს სხვა ყოფილი მაღალჩინოსნებიც. მარიამ გაფრინდაშვილი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. მარიამ, რატომ ითხოვენ ლევან იზორიას გადადგომას? კეთი, თავდაცვის ყოფილი მინისტრები ასევე ამ სფეროს ექსპერტებს არ სჯერათ, რომ შეიარაღებული ძალების კუთვნილი საბრძოლო მასალა ერთი წლის განმავლობაში ერთ-ერთი ყველაზე დაცული ბაზიდან გადიოდა, ისე რომ ამის შესახებ ინფორმაცია არ ქონდა არც შეიარაღებული ძალების ხელმძღვანელობას და არც თავად თავდაცვის სამინისტროს მაღალჩინოსნებს და კონკრეტულად მინისტრს. შესაბამისად ისინი ითხოვენ, რომ უნდა დადგეს აუცილებლად მინისტრ იზორიას პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი. ასევე საუბრობენ იმაზე, რომ მნიშვნელოვანია ამ საქმის გამოძიება მოხდეს ობიექტურად და გარდა იმისა, რომ ამ დროისთვის დაკავებულია თავდაცვის სამინისტროს სამი სამხედრო მოსამსახური, აუცილებელია სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყოს კონკრეტულად იმ პირების მიმართ, რომლებიც ერთი წლის განმავლობაში ფარავდნენ ამ დანაშაულს. როგორც იცით, ამ დროისთვის დაკავებულია თავდაცვის სამინისტროს სამი სამხედრო მოსამსახური, ასევე ერთ-ერთი სამოქალაქო პირი და ჯერჯერობით გამოძიებას არ აქვს პასუხი კითხვაზე, როგორ ხდებოდა ის, რომ ერთი წლის განმავლობაში დაცული ბაზიდან ისე გადიოდა შეიარაღებული ძალების საბრძოლო მასალა, რომ ამის შესახებ არავინ არაფერი იცოდა. ფიქრობ, ეს ძალიან მძიმე შემთხვევა. ალბათ ყველა იმ დღემდე უკვე ბოლო ორი წლის განმავლობაში უწყებაში ძალიან ბევრი სკანდალი და უხერხული მოვლენა მოხდა იმის გამო, რომ ბოლო ორი წელია პრაქტიკულად უწყვეტ რეჟიმში სკანდალიდან სკანდალომდე ცხოვრობთ თავდაცვის სამინისტროსთან მიმართებაში. აუცილებლად უნდა დადგეს მისის პასუხისმგებლობის საკითხი. არ შეიძლება ყოველ ორ კვირაში ერთხელ რაღაცა მორიგი სერიალის გმირი იყოს თავდაცვის მინისტრი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს ძალიან ძიმე დაისახება შემდეგ იმ მრავალათას ადამიანზე, რომელიც იქ არის დასაქმებული. ის, რასაც ჩვენ ვაკვირდებით ბოლო ერთი წლის განმავლობაში, ნათლად აჩვენებს, რომ თავდაცვის სამინისტროში უკაცრავად ჟარგონისთვის, მაგრამ ყველაფერი მოსულა, საერთოდ მოშლილი არის, ან საერთოდ მოშლილია კონტროლის სისტემა, ან უბრალოდ მიშვებულია. ლევან იზორიას თავდაცვის სამინისტროში მისვლა ნიშნავდა, იყო ძალიან ცუდი მესეჯი, იყო ძალიან ცუდი გზავნილი უწყებისთვის, რომ შესაძლებელი იყო ყველაფერი სხვაგვარად წარმართულიყო. მთელი ეს სკანდალები, სისხლის სამართლის დანაშაულები, რომელიც ამის შემდეგ ხდება, ფულის გაფლანგვა, ეს დასკვნები, რომელსაც აუდიტის სამსახური იდებს, არაფერი ჩემთვის არ არის გასაკვირი. მე ამაზე პირველ დღესვე, მისი დანიშნვის პირველ დღესვე ვსაუბრობდი. რა მასშტაბის იყო ეს? თუ ეს ერთი წლის განმავლობაში გრძელდებოდა და ამაში ჩართული იყო ძალიან ბევრი რგოლი, ეს ნიშნავს, რომ სისტემურ პრობლემასთან აქვს საქმე და ეს კიდევ უფრო გაართულებს საქართველოს პარტნიორობას ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ჩვენ ნატოელ მოკავშირეებთან, თანამედროვე შეიარაღების და ტექნიკის მიღების კუთხე, ამ სისტემის გახსნილობა, ანგარიშვალდებულება და ასევე შეიარაღებულ ძალებზე დემოკრატიული კონტროლის მექანიზმი, რომელშიც სხვა ინსტიტუციები უნდა მონაწილეობდნენ, როგორც არის პარლამენტი, ასევე საფინანსო თუ სხვა მონიტორინგის სისტემები, არც ერთი ეს სისტემა არ მუშაობს. როდესაც არის სერია ესეთი კორუფციული თუ კრიმინალური სქემებისა, ბუნებრივია თავდაცვის სამინისტროს და შეიარაღებული ძალების გამართულ მუშაობაზე პოლიტიკური პასუხისმგებლობა ენიჭება პირველ რიგში მინისტრს, რომელიც არის პოლიტიკური ფიგურა, და შემდეგ უკვე საქართველოს მთავრობას. ამიტომაც იმ პოლიტიკურმა გუნდმა, რომელიც ქვეყანას მართავს, უნდა მიიღოს პოლიტიკური გადაწყვეტილება და აიღოს პასუხისმგებლობა პოლიტიკური პირველ რიგში დაწყებული მინისტრი და თუ კიდევ ვინმე სხვა იქნება ამაში ჩართული, იმიტომ რომ კრიმინალური შემთხვევის უწყების დონეზე მიჩქმალო ერთი დანაშაულია, მთავრობის დონეზე თუ არ მოხდა ამის გამოძიება და მიჩქმალო, მაშინ კიდევ სხვა ორგანოები არიან, ესე იგი ჩართული. ყველა შემთხვევაში, როგორც არ უნდა იყოს, არის ეს სისტემის ბრალი, თუ ეს ადამიანები აკეთებდნენ პასუხისმგებლობა, უნდა დადგეს, უნდა იყოს გამოძიება ჩატარებული, უნდა ნახოთ რა მიზეზები იყო, ხო? იყო ეს მართლა დაბალ დონეზე ეს ყველაფერი გაკეთებული, თუ ვინმე ფარველობდა ამ ადამიანებს? ძალიან მნიშვნელოვანია ასევე გავარკვიოთ, სისტემაში იყო თუ არა რამე შეცდომა, ანუ ეს ადამიანები მხოლოდ და მხოლოდ თავის
ბოროტინებით აკეთებდნენ ამას, თუ საშუალება აძლევდა სისტემად ლო საშუალებას გააკეთებდნენ. ნებისმიერ შემთხვევაში აქ როგორ უნდა დადგეს, როგორც უწყებრივი პასუხი, ასევე შეიძლება პოლიტიკური პასუხი, იმიტომ რომ ძალიან დეტალებში გამოსაძიები რა და როგორ მოხდა. ამ დროისთვის სისხლის სამართლებრივი დევნა არის 4 პირის მიმართ აწყებული, 3 მათ შორის არის შეიარაღებული ძალები, სამხედრო მოსამსახურე, 1 კი არის სამოქალაქო პირი და სავარაუდოდ სოლომონ ბლუაშვილია ეს პირი და სავარაუდოდ სწორედ სოლომონ ბლუაშვილი იყო ის პირი, რომელთანაც სამხედრო მოსამსახურეებს ბაზიდან გატანილი საბრძოლო მასალა მიჰქონდათ. ჩემი დასვის ქვეშ მყოფი ნამდვილად 29 აგვისტოს 2018 წელს იყო დააკავეს საკუთარ ოჯახში. შესაბამისად მას ბრალი წარდგენილი აქვს მხოლოდ ვაზნების უკანონოდ შეძენა შენახვაში, რეალიზაციის ფაქტთან საერთოდ შემხებლობა არ აქვს. ყოველ შემთხვევაში ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ, სოლომონ ბლუაშვილისათვის ცნობილი ნამდვილად არ ყოფილა, ეს შეიარაღებული ძალებიდან იყო გამოტანილი თუ საიდან. ის მიუტანეს მას საბრძოლო მასალა. დაკავებამდე წინა საღამოს, რომელიც სახლის წინ იდგა მანქანა და მანქანაში ნახა. ინ მიუტანა. აი სხვა პირებთან დაკავშირებით ვერ გეტყვით. ჯერჯერობით უცნობია დაადგინა თუ არა გამოძიება, სად ხდებოდა რეალიზაცია შეიარაღებული ძალების კუთვნილი საბრძოლო მასალით. ერთ-ერთი ვერსიით სამხედრო მოსამსახურეები საბრძოლო მასალას აბარებდნენ მაღაზიებში და სწორედ იქ ხდებოდა რეალიზაცია. როგორც გითხარით, ამ დროისთვის 3 პირი რჩება პატიმრობაში და საქმის არსებითი განხილვა უკვე სასამართლოში გრძელდება.